მოგი საბეთი კლავ მეგობრებო წაი წავშალე ის ვიდეო თუ მოკლედ ერთი სიტყვით წაიშალა რა ძ ძინა ვიდეო რაც დავდე და ვინც ფიქურებდით იგიეს მინდა იგივე მინდა გავიმეორო ესე იგი რაც რასთან დაკავშირებით ვამბობ ეხა მე ამას აა Facebook-ზე გავრცელდა ინფორმაცია რომ პატრიარქი კლა ვიღებს ნათლულების რეგისტრაციას დაიწყო ნათლულების რეგისტრაცია мм, просто этот им халхи регистрация, винс, ვისაც суршом на патриархс моанатлионс башში და, может, მიეხავდება, მიხოდება, ეხა ის халખી მაშინ, როგორც იყოს 300-ა, კაცი ვიყავით და მოგხოვეს ყველანაირი საბუთი, სადმუშავთ, რამდენი შემოსავალი გვაქვს და ასე შემდეგ და ნინა გამარჯობა, ეხლა ახლიდან ვიჭერ ისევ ამ ვიდეოს, იმიტომ რომ ის წაიშალა და ეს აუცილებლად უნდა დარჩეს ეს ვიდეო, რა. ეხლა მითხა მე განახოთ ერთი რაღაც. ეხლა Facebook-ს ესეთი ინფორმაცია გავრცელდა, აი ნახეთ ეს დიდად გავაჟღერებ. ესე იგი, რას ნიშნავს კourtheva თუ კი ვიცით, რომ ნათელ მირონიცხრა თაობაზე გადადის, ბავშვები რითი არიან დაცულები, ვიღაცამ დასაკითხო ეხლა ნახე ვიღაცამ გასცა პასუხი მაგას ვიძახი ამდენი ხანი და ცოდვას ჩადიან ახლა მიხვდნენ და მგონი მარტო მესამე გოგოს ნათლავს ყო და ვიღაცა ამას პასუხობს რა რომ გიორგი შენგელია ამას არა ხალხო პატრიარკი არ ნათლავს უშუალოდ ამ პატარებს ის მხოლოდ კურთხევას აძლევს და ასე შემდეგ და მოკლედ მოკლედ ჩამოსულია და არ ნათლავსო ეს პატრიარქიო ხო ჩვენ გავიგეთ რომ არ ნათლავს ეს ვიღაცა ამცლებს ამ ინფორმაციას ეხლა მე ამას მინდა გუპასუხო რომ ძალიან კარგად ნათლავს ეს ადამიანი, იმიტომ რომ მე გაჩვენებთ ახლა სიგელს. სიგელს გაჩვენებთ, აი აქ ეს ეხავ განახებთ დიდაც სიგელს. თუ რა სიგელს აძლევს შემდეგ მონათრულებს, რომელიც რომელიც მიიღოchema შვილმა, ესე იგი ღმერთო ძლიერო ყოვlact minda samebao, dalotshe chveni chejmariti ert guli shvrat aghzarde natluli chemi yoanetornike geparti. eseki dabla khelmochera iliasi. gamodis tu ara, rom ilia aris am bavshobis natlia. rom gamodis rom aris am bavshobis natlia, kho? ekla es minda ro tsavshalo eseni, magram arishleba da megobroba minda gikhdat, ra. алло, роდესაც илия მეორე ам бавшებს натлавс, 9 таубазе киара, 7 таузе гаданис. ეს რას ნიშნავს, იცით? კარგად გავერკვიე მე ამ სიტუაციაში, ნუ მოკრეთ არიშლება, ესე ვისაუბრებ რა. დიდათ იყოს ეს სიგალი. 7 таубазе ეს ნიშნავს ჩემი შვილის დაბжда. ჩემი შვილის ჯერ სამშვილე ეყოლება მისი ძმა 7 თავი მისი არის მისი ძმა მე мама ბებია და ამავე დროს 7 თავი ვინც მისი სანათესავა არავითარ შემთხვევაში არ აქვს უფლება დაუნეთას დაუნათესავდეს патриарქის სხანათრულს ანუ ესე იგი وينს ამ 300 ადამიანს ხო მოინათლა ჩემი შვილის დროს და იმის წინა წელს და 10000 ნათლული ხო ყავს პატრიარქს აი ამ 10000 ნათლულის შვიდი თაობა მისი შვილები ოდესაც ისინი გაიზერდებიან და გააჩენენ შვიდ შვილს ხოლოდ მაშინ იხსნება მე შვიდეს შვილზე უკვე ერთი თავი თვითონ ითლება და ექვსი შვილი გამოდის შვიდი თავი მე შვიდე შვილზე უკვე აქვს უფლება რომ დაкорწინდეს პატრიარქის ნათლულის ვიღაცა მეშვიდე შვილზე. წარმოიდგინეთ, რამ ხელაინცესტი ვართ ჩვენ, მეგობრებო? წარმოგიდგენია ჩვენ ვართ გენოციდში, როიცოდეთ რა? აი, ამ კაცის მიერ დათესილი გენოციდში, იმიტომ რომ არა აქვს უფლება ადამიანებს, ვინც ის მონათლა, რომ ერთმანეთზე დახორცინდნენ. სხვა შემთხვევაში თუკი ისინი ერთმანეთზე დახორცინდებიან, გამოდის გამოდის რა? გენოციდა ინცესტი. chosen an wiknebith incest-ში, ვინც არ გააფრთხილეს და ვინც გონზე არ არის საერთოდ ამ რეგულარების ამწესებისა და კანონების დოგმების, ის ადამიანები იქნებიან. აღარ იშლება ესა და ეს სიგელები, მოკლედ რა. ის ადამიანები იქნებიან incest-ში და ჩვენ ვინც გონს მომედით, ჩვენ იძულებული ვიქნებით რომ გარეთვე ზეבוד ვიღაცა სხვა სათოლედა საქმრო ჩვენი შვილებისთვის. იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში უკვე აღარ იქნება თაობა, რომელseits დახორცინება შეიძლება ჩვენს შვილს. იმიტომ რომ თითქმის ყველა ადამიანი მონათლა ამ ადამიანმა 300 ყოველწლიურად ინათლება 300 კაცი. ყოველწლიურად წარმოიქმნება რომ 300 კაცი ინათლება აა მათი დაძმების დახორცინების უფლება არ აქვს, იცით? ანუ მათ 7 თავზე გადადესო ხო თქვით? სანამ ისინი შულებს გააჩენენ, ჯერ ვისთან გააჩინონ საკითხავის არის შულები. ანუ შულები უნდა მოიძიენ უკრაინელები, რუსები, მონღოლები, რავიცი სხვა 1000 ჯულის, რჯულის ხალხი, რომ შეეძლოთ გამრავლება. ან სხვა შემთხვევაში არიან ინცესციან დაბლოკილები არიან. წარმოგიდგენია, ამიტომ კრისტამრო თქვა რომ ბოლოჟამს აღარ იქნებდნენ ცოლები და კრებიო, ალბათ ეგ არის ნაგულისხმევი რა, რომ ბოლოჟამს ეგ უკვე ბოლოჟამის მიმანიშნებელია რა, ისინი მათ უკვე აღარ ექნებოდათ ცოლებისა და კრების ყოლა. იმიტომ რომ ისინი იქნებიან იზოლებული, ჯერ ხო ისეთაც ეს ბუნებრივი კატასტროფები მოდის და დედას ტიროფას ამ ხალხს და ანადგურებს ამ ხალხს. ხო და მეരെ რაც დარჩება, იმად უკვე აღარ ეკლებათ ერთმანზე დაქორწინების უფლება. აბა დაძმებს შორის ყوار მოხდება ინცესტი, ხო? ისინი უკვე დაძმებად ითვლებიან. ყველა 10000 10000 ნათლული მისი არის დაძმა წარმოიდგინეთ, ჩვენ გვყავს ძალიან ბევრი დაძმა საქართველოში ახლა და მათი დაქორწინება არ შეიძლება და ეს ყველამ უნდა იყვიროს რა და აი ამ კაცის მოგონილი რო არის ეგ და ამ სისტემის მოგონილი რო არის ეგ ღმერთმა ქნას რომ ყოლა გონს მოვიდეს და ინცესტი არ ჩავარდინ ინცეს აერიდოს ესე რომ ვთქვა და გონს მოვიდეს დროულად და თუ გონს არ მოვა იწოდეთ რომ ცეხში დაიწובה ისიმიტომ რომ იქნება ცოდვაში რასაც ამბობს ენოკი რა ეხლა ნახეთ მეგობრებო, როდესაც შენ გონს მოხალ, როგორც მე მოვედი გონს და გავა გავიაზე რა მოხდა, რა მოხდა ხო? დაჟე სახშიც კი არ შემიშო ამ გასვარო, კითხვა და მისო მისთვის არის თუ არა ეს მართალი რა? იწოდა თუ არა ამის შესახებ? არ შემიშო სახში წარმოიგზინე, ნათლულებს, ნებისმიერ თქვენგან ნათლული, ვინ ხართ? რა, ვინც მისმენთ ეხა? მე dit და ესწუმრეთ თქვენს ნათლიას. თუ შეგი შეგიშოთ სახში ნახავთ მაგასაც რა. სახში კი არა, გარეთაც არ გამოგაცვით, წყალს არ გამოგაცვით, გამარჯობასაც არ გეტყვიან იქაურები, მართალი გითხრათ რა. ეხა ნახე. არს გამაფრთხილეს, nana, კარგი შეмахსენე, რატომ არაფრთხილებენ ხალხს მაგ ყველაფერს? არაფრთხილებენ, იმიტომ რომ მაგათი დაგებული מחეებია ეგენი და ეგ უნდაც და სურთ სწორედ რომ ადამიანები ჩაითრიონ ამკაც ხო? საუკუნო შეხორება ხო არა აქვს? ეს კაცი რო გარდაიცლება, მაგაცმა იცის, რამ ხელა ცოდვაშია და იქ იქ რო გარდაიცლება, ხო უნდა მის სულს რაღაცა შვება კონდეს. ხო და მოიფიქრა, მოდი, წინასარ დავგეგმავ ამასეთ რამეს. ბამყოფებამ ხალხს ცოდვაში რომ იქ მომენტს ეს მე შვება. ეშმაკის მსახურებიც არიან ეგენი, რომლებიც ესე გეგმავენ, იქ ეშმაკთა რომ კარგად იცხოვრონ. ანუ ხელშეკრულებაში არია პირდაპირა. ეგ კაცი რომ მიწაში გაიხრწნება, მისის სული დაიຕანჯება, იმიტომ რომ არც ერთი ადამიანი არც ერთი მისი ნათლული ერთმანეზე არ დაგურწინება და დარწმუნებული ვარ 100%-ით, რომ ეს sakiti ს hoànაერად მოგვარდება რა. და ისინი ვერ იმისწვენ მისის სულს გასაგანს, რომ ማን შეובה იგრძნოს იქცეცში როცა დაიწევა. იმიტომ რომ მისის სული 100%-ით დაიწევა セцში, ზუსტად ვიცი. ხოდა ასეთ რაღაცებს მე თუ მომკითხეს იქ რომ საბუთები მიმატანინეს, ხელი მომაწერინეს, ჩაიწერეს ყოლაფერი რომ მეღდელთანო არ ვისთანო რა ხდება, სადმუშაო შემიქვარი, მე სადმუშაო რა, რა პროფესიის ვარ და ასეული, ერთი სიტყვა რატომ არ დასცეთ რომ ხალბატონო ხომ იცით რომ აი როცა მოანათრილებს შვიls შვით თაობის იქით, ანუ შვით თაობაზე თქვენი შვილის შვით თაობაზე არ გაქვთ უფლება დაкорწინდეთ პატრიარქის ნათლულებზე. არც ერთმა ეს სიტყვა არ მitschra არც მანამდე და არც მერე და კარები დამიკეტეს როცა იქ მივედი სტუმრად აღდგომაზე და აი სწორედ ეგ არის რა ეს არიშლება რაღაცნაირად ეს აღელვებული რო ვარ ეთყობა აღარ შლის რომ დაგინახოთ ნორმალურად ხო და მოკლედ მეგობრებო ესე არის რა თქვენ გადაწყვეტთ ვინს გონს მოვა და არ დაიწყებს ხمامაღლა ყვირის რა ენოკი გაფრთხილებთ იცოდე და ღმერთის გაფრთხილეთ თუ შენ დაინახა უსამართლობაო და ხمامაღლა არიყვირებ შენ მოgekითhebaო და ხო და შენ მოgekითheba მისი წოდები სადამდე აქვს თავი ჩაყופיლი მისი წოდები სადამდე აწევს მაგ კაც კარგად შანს მის გარეგნობაში რა გარეგნულად გამოიყურება სული რომელიც შიგნით არის გარეგანში გამოიხატება. ხო და რაცაც ხედავთ ილია მეორეში, აი ესეთი სული აქვს ზუსტად. და თქვენც ასე მოიკოტებით და თქვენც იგივე დაგემართებათ, რაც მის სულს დაემართა თუკი თქვენ ხمامაღლა არიყვირებთ და სწორედ ამიტომ გავარდა ყვირი. იმიტომ რომ მეც არ მოვიკუტო მისნაირად და ღმერთის სიწყვა შევასრულო. ღმერთის სიწყვა კი არის ის, რომდესაც დაინახავთ უსამართლობას ხმამაღლა ამხილეთ. ხმამაღლა იყვირეთო. აი ამას გეუბნება ჩვენ. რასი ჭირდებათ მაგდენი ინფორმაცია რაკუჩის ბავშვი? ხო, მეც გამიკვირდა ძალიან, ესე იგი, დისკი მიმატანინეს, ფოტოები მიმატანინეს, შემოსებინეს. დაჟე ჩემი мамаოს სახელი სანამ არ ჩავწერე, ეს ისენი ფურცლები არ მიიღეს. წარმოგიდგენიათ? а май ятия хам თემაზე ბევრი ვისაუბრია ახლობლებთან სამეგობროსთან და ყველა ნაცნობ უცნობთან მაგრამ ბर्मा ბर्माtorcheba ხроки ხروت კი იმიტომ რომ ეშინიათ რომ ბერმა ગેבריელმა რაც თქვა მაქსატანას წინсам ხელსო ხო ილია მეორესო ნაკოშები დაიყრება თავზე onda იცოდეთ რა ვინც არ შეუშინდება ამ ნაკოშებს ის გმირია ნაგურშლები იმიტომ კი არ დაეყრება თავზე რომ წოდები მოეკითხებაო ნაგურშლები იმიტომ დაეყრება რომ აბა რომელი ერთის შეებზოლება 사ტანას რას უშობდნენ ჩვენ წინაპრებს თავებს აჭრიდნენ ზუზუებს აჭრიდნენ და ფეხებსა ხელებს აჭრიდნენ ისე წამებულად მიდიოდენ და თქვენ ნაგურშლების დაღრას შეგეშინდათ ხოდა არ ხართ თქვენ ქრისტიანები თქვენ ხართ ვიღაცა 사ტანის მსახურები ბრმა ბრბო რომელიც მიყვება ერთ ერთი იმაში გობში გადაყვება იმ 사ტანას ხრამში როცა გადახდება ხა ხოდა აი ასე რომ მეგობრებო ვისაც ეშინია რომ პატრიარქი არ განიკითხოს პატრიარქი კი არ განიკითხოს სიმართლე უნდა ილაპარაკო და პატრიარქი თავად განიკითხავს თავის თავს თავისი საქციელებით რა როიცოდეთ ოთამეთ სიმართლებს ვაپارაგობ, რო ეცოდეთ რა, მაგაცმა დიდი შეცდომა დაუშვა. დიდი შეცდომა დაუშვა, იმიტომ რომ აიხლა დაიშალა. მაგაცმა დიდი შეცდომა დაუშვა, იმან იმაში რომ აირჩია ბოროტების გზა. იმიტომ რომ სხვა გზა არ კონდა. დაადეს ალბათ იარაღი შუბლზე და უთხრეს, ან გააკეთებ ამას, ან მოკვდები. ხო და მაგაც მათ შიშარა ლაჭარი რო ვინც არის მიყვება 사ტანის გზას და მიყვება იმ გზას რა რაც ბოროტმა ურჩია ხო და ის წინაზე ვიდეო რო დავფოსტე მგვდელი რო უყვირის იმას მედიას ჟურნალისტებს რომ პირში არ გაქო აღებულიო ხო და პირში რო აქვთ აღებული ყველა მათგანს იმიტომ გონიათ რომ ყოლა სხვაც პირში იიღებს რა რო ეცოდეთ და ამიტომ ეგ მეアドレス ვახსენე ცხел გულზე რომ მათი კურთხევა არის ეგ რომ ჯერ უნდა ემთხუონ მის ასსკესო ორგანოს და ვინც მის ასსკესო ორგანოს ემთხება მას ექნება მღდლობის უნდობა. ვისაც ვინც არ ემთხევა მას არ ექნება მღდლობის უნდობა. ასე რომ მეგობრებო, კარგად დაფიქრდით, ვინ არის თქვენი მღდელი და ვინ არა. იchodეთ რა დიდი კაცები ყოველთვის არიან gahouli აი ამ სატანის მ სხვანაირად ვერ გაკურთხებენ მოخطლათ ეპისკოპოსად თუ არ გააკეთეთ ეს. იchodეთ, მე ეს გავიგე, მოვიდა ჩემ ქურანდე რა და თუ მართალი არ არის, ვინმე გამოვიდეს და თქواس რომ არ არის მართალი და მე საუბრობ სიცრუეს. თავიში პირით ამხილეს, თავიშივე თავი. ზუსთი იმngModel-მა რომელსაც გამოყარა გინებით ის ჟურნალისტები. ხო, თავიში პირით ამხილეს, ყველა თავიში თავს. აი ახლა რაც შეეხება დანერჩენ კომენტარებს, აი თქვენ თუ გააზიარებთ ამ კომენტარებს, უკვე კარგი კარგს ისავთ, იმიტომ რომ ეს ყველამ უნდა გაიგოს. ყველამ უნდა გაიგოს რომ ეს არის ძალიან დიდი შეცდომა, ვისაც სურს რომ ინცესტი იყოს, კი ბატონო. ვისაც სურს რომ თავისი შვილი დაასაჭურისოს თავიდანვე, კი ბატონო, მოანათლინოს და თუ ვისაც არ სურს, მაშინ გაიგებს და ცოტა გონს მოვა და შეეკითხება ვინ მე ღვთისნიერ сахურს რა ვიღაცამсахურში რომელიც გარკვეულია ამ თემებში ან თეოლოგს ან ვიღაცას. ამიტომ მე გირჩევთ რომ გააზიაროთ და ამითი მარტო მე კი არ დამეხმარებით, არამედ სრულად საქართველოს დაეხმარებით და გისურვებთ ბედნიერ დღეს, მეგობრებო. მე ეს რო არ გამიზიარებিনা ახლა, არ მომაშვენებ და მამაზეციერი, იმიტომ რომ მე valdebuli var გავაზიაროთ და გავაჟღეროთ ეს ინფორმაცია, ეს მხილება, czymგან აუცილებელია, მეგობრებო. სანამ ურემი არ გადაтряლა ჩემთან, გზა არ გამოჩნდა. ამიტომ ჩემთან რო გზა გამოჩნდა, ხყვებსაც უნდა ვუთხრა, აი ეს არის გზა. ა ნაირჩევამ მცდარ გზას და გადავარდე ხრამში ან არაირჩევ და გააგზელებ ჭეშმარიტ ცხოვებას, ისეთ ქრისტიანულ ცხოვებას, როგორცაც ქრისტე გვასწავლის და არა ეს სატანის მსახური, რომელიც ბავშვებიდან წოვს მთელ აა ენერგიებს და იხან გრძლივებს ხოვებას. ბოლოს ეგენი ერთმანის დაერევიან და ყოველაფერი აფიშრება მოხდება. ერთმა დაიწყო თუ გახსოვთ აგი არა რაც იყო და მოაკედინეს და აგვიდით ყველა ქალებით ბაზრობს. ხო, ეგრე არის, იმიტომ რომ ქალებად დააყენეს ისინი. აბა ახლა ვინს აი ამკაცის და ამ ალბათ ამასაც ვიღაცის სასქესო ორგანიზოზიაკი ნამდხვევი რომ ესე პოზიციაში დააყენეს კაცი რომელიც პირდაპირ კკბმ დასვა და ვინც პატრიარქი უნდა ყოფილიყო ის მოწამლეს და მე რე გიჟათაღი არის და მე რეები აღარ უქნეს რეპრესიებში ამ ყოფეს ის ადამიანი ვინც უნდა ყოფილიყო ნამდვილი პატრიარქი და ვისაც მაგისი არ შე რა მეგობრებო ღმერთმა მოგაწოდოთ ეს ინფორმაცია რამენაირად რა აი ამას ვთხოვ მე ღმერთს რომ მოგაწოდოთ ეს ინფორმაცია რა არის ჭეშმარიტება და ვინ არის ჩვენი ჭეშმარიტი პატრიარქი ჯერ ეგერთიც პატრიარქობა ქრისტეს ძрос gaukhmda, იმიტომ რომ მის gaxda qovel qovlad usasrulno mgdelt tavari, chveni ufali yeso khriste. Mandumeteso va kalebi arien katsotsverebit. A pirdapi da ara pirdapi d mishnolobitas cheidzleba gavikot es, ekhlarats zavikithe. Gemshidabebit ekhlar megobrebo rom ეს ვიდეო იყოს მოკლე და ამ ვიდეოს შეიძლება იყოს ყველასთან მისვლა გააზიარეთ ძალიან გთხოვთ თქვენს ახლობლებს გაუზიარეთ ვისაც შვილები ყავს და პატრიარქის მონათვლა სურს ჯერ გააგებინეთ ეს ინფორმაცია რომ კარგად დაფიქრდნენ რა და კარგად გაარკვიონ თუ რას ნიშნავს პატრიარქის მონათვლილო შვილი რამხელა ცოდვაში ყოფა ფეხს ახლა გენჭობებით ბოლოს შეხვევით ამ და გისურვებთ საუკეთესო დღეს გვერდმა ჭეშმარიტება გამოავლინოს დროულად